პირველ რიგში რომ გავიგე რომ ესე ჩემ სახელს აკავშირებდი პორტუსთან, ძალიან გამიხარდა, ანუ ემოციებში ვიყავი, მაგრამ ანუ არ მიფიქრია რა ამაზე რა, დიდი ხანი და არ უქონია ამას ეგავლენა ჩემ თამაშზე რა. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან ემოციებში ვარ, ეხლა იმ გარემოში მოხვდი, რაშიც და სადაც ყველა ოცნებობს რომ მოხვდეს, ქართველი იქნება თუ უცხოელი ფეხბურთელი რა, და ძალიან ბედნიერი ვარ და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის რომ ქართველი გულშემატკივრების იმედები გავამართლო და ჩემი ოჯახის იმედები გავამართლო. რომ მივედი, ანუ ძალიან გახარებული ვიყავი, ერმალავდი ემოციებს, ნუ იმაზე აღარ ფიქრობდი კონტრაქტში რა ეწერა და როგორ ეწერა, ერთული მქონდა უკვე ხელი მომეწერა იმ კონტრაქტზე რა, და თავიდან დავიწყებ პორტუბეში, მეორე გუნდში დავიწყებ. იქ ვივარჯიშებ და იქ ვითამაშებ და ნუ მერე ყველაფერი იქნება ჩემზე დამოკიდებული თუ როგორ გავაგრძელებ იქ თამაშს და ნემჯერა რო შრომა დამიფასდება და მალევე დავწინაურდები პირველ გუნდში. ნომერ სად შეეხება არაფერი განსაკუთრებული მიზეზი არ ყოფილა. ნუ თავისუფალი იყო 40-ის ზევით ნომრები და 57 ახან 7 ურევია. ავიღე, რადგან რონალდო არის შენთვის საუკეთესო ფეხბურთელი და ნუ 7-თან ყოველთვის ცირდება ეს ფეხბურთელი რა ვიცი. არაფერი განსაკუთრებული მიზეზი. თუ მიფიქრია თუ არა რომ მოხვედრილიყავი ეს ადრეულ ასაკში, ეს დიდ გუნდში, ანუ არ მიფიქრი არასდროს, ანუ ყოველთვის იმის გამო, ანუ ვარჯიშობდი ჩემი თავის გამო, რომ ყოველთვის ფორმაში ყოფილიყავი, შრომობდი და ის თანამდებობებით ვიცოდი, რომ შრომა აუცილებლად დამიფასდებოდა. რაც შეეხება ფაქტორებს, ნუ გავიზარდე დინამოში, დინამოს აკადემიიდან გამზარდა და ჩამომაყალიბა პროფესიონალურ ფეხბურთელად, რისთვისაც დიდი მადლობა მინდა გადაუხადო დინამო თბილისს, დაწყებული აკადემიიდან დამთავრებული პირველ გუნდამდე. Ну, მოგეხსენებათ, რომ დინამო არის პირველი გუნდი, სადაც, რავი, ყველაფერი პირობები, სტადიონი, ყველა პირობა არის შექმნილი იმისთვის, რომ ფეხბურთი ითამაშო და ანუ ნანატრი პირობები არის ნამდვილად და ყველაფერი მქონდა ბავშვობიდანვე, რომ ჩემი შესაძლებლობები გამეუმჯობესებინა. ბოლო წლებში ძალიან ბევრი ფეხბურთელი დაწინაურდა აკადემიიდან პირველ გუნდში, წელს განსაკუთრებულად მეორე ფეხბურთელი დაწინაურდა აკადემიიდან დიდ გუნდში, არიან გაგნიძე, ხვადაგიანი, მოჩილაძე, ძალიან მეორე ნიჭიერი ფეხბურთელი თამაშობს უკვე დიდ გუნდში. ეს დიდ წილად წვნელების დამსახურებაა, რისთვისაც მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო მათ და აკადემიაში ყველა მომუშავე პერსონალს. დინამოს ხელმძღვანელობა იმ გარემო პირობებს უქმნის ფეხბურთელებს, რომ ბოლომდე გამოვითარდნენ და ის შესაძლებლობები გამოავლინონ, რაც ნამდვილში შეუძლიათ და კი ხედავთ რა შედეგიც მოაქვს ამას ბოლო პერიოდში. ძალიან ბევრი ფეხბურთელი დაწინაურდა და ნაკრებსაც გამოვადგა დინამო თბილისიდან. ჩემი აზრით ძალიან გავს იმ სტილს რა, სტილიც მე მიყვარს, პორტუგალიური ფეხბურთი. Ну, ძალიან გვალნან ზოგადად, ან პორტუგალიელ ფეხბურთელებს, ქართულ ფეხბურთელებს, ან ნიჭიერ ფეხბურთელებს ტექნიკური სტილი აქვთ. Ну, რა თქმა უნდა, ფიზიკურადაც ძალიან ძლიერი უნდა იყო ამ ჩემპიონატში, რომ უნდა ჩემპიონატში რომ ითამაშო. და უნდა გქონდეს გამძლეობა და ფიზიკური შესაძლებლობები იმისთვის, რომ აითვისო პორტუგალიური ფეხბურთი. ყოველთვის მაქვს ჩემი თავის იმედი, ვარ ფორმაში თუ არ ვარ ფორმაში, მაინც მაქვს ჩემი თავის იმედი და რწმენა, რომ გამომივა, მაგრამ რეალურად რომ შევხედოთ ამას, ფიქრობ რომ ჯერჯერობით მზად არ ვარ და ბევრი შრომა დამჭირდება იმისთვის, რომ სასურველ და ოპტიმალურ ფორმაში შევიდე, რომ იქ შევძლო თავის დამკვიდრება. ძალიან ბევრი ამისთვის გათავისებული და გათვითცნობიერებული მაქვს, რომ მომიწევს ძალიან ბევრი შრომა და მე მჯერა რომ შრომა დაფასდება და მივაღწევ ჩემს ოპტიმალურ ფორმას პორტოში და დავტოვებ ჩემს სახელს ამ დიდ გუნდში. ესე უკან ჩასვლა მიწევს ივლისში, ივლისის დასაწყისში, როდესაც სატრანსფერო ფანჯარა დაიწყება და გუნდ შეუერთდები პრესეზონზე, მოსამზადებელ ეტაპზე, რომ გავიარო მზადება ჩემპიონატის დაწყებამდე. რაც შეეხება აქ თამაშს, სავარაუდოდ არ მომიწევს აქ თამაში, მაგრამ შეიძლება მომიწევს ვარჯიში, რადგან ის ტონუში ვიყო და შევინარჩუნო სასურველი ფორმა, რომ იქ რომ ჩავალ, უკვე შევძლო ალღო-ალღო იქაურ ფეხბურთს. გეგმაში მაქვს, რომ ჩემს ოჯახთან ერთად წავიდე, რადგან მოგეხსენებათ, ადაპტაციის გავლა ერთ-ერთი უმთავრესია ფეხბურთელისთვის და ამ ბარიერის გადალახვა და ვფიქრობ, რომ ჩემი ოჯახი ამაში ძალიან დამეხმარება, იმიტომ რომ ისინი მუდმივად გვერდში მიდგანან და ვფიქრობ, რომ გადავლახა ამ ბარიერს, კომუნიკაციის პრობლემა არ მაქვს. და რაც შეეხება დანარჩენს, ამას როგორ გვიჩვენებს თუ როგორ გადავლახავ და რამდენად მოკლე დროში გადავლახავ ამ ბარიერს.
ვფიქრობ რომ როდესაც შენი საქმე გიყვარს ყველაფერი მეორე ხარისხოვანია და მუდმივად კონცენტრირებული ხარ და ვფიქრობ რომ ამის პრობლემა არ მექნება და მარტივად გადავლახავ ამ ბარიერს. რომ მივედი კონტრაქტს მოვაწერას, როდესაც კონტრაქტს მოვაწერე ხელი, სტადიონზე მოვაწერე, მე სტადიონზე წარმოადგენეს, შევხვდი კლუბის ვიცე-პრეზიდენტს ვიტორ ბაიას, მქონდა საუბარი იმაზე რომ ბევრი შრომა მომიწევს რომ პირველ გუნდში დავწინაურდე და დავტოვა ჩემი სახელი იმ გუნდში და დავიმკვიდრო. ასევე შევხვდი კლუბის მენეჯერს და მქონდა ლაპარაკი იმაზე თუ რა უნდა გავაკეთო იმისთვის რომ პირველ გუნდში მოხვედრა დავიმსახურო. რაც შეეხება სტადიონს არის ფანტასტიკური სასწაული გარემოა და ვფიქრობ საოცნებოა ყველასთვის იქ მოხვედრა. მოგეხსენებათ ესეთი რაღაცები მალე არ გვარდება და ფსიქოლოგიურად ძალიან რთულია. როდესაც ამას ელოდები თუ როდის მორჩება ეს ყველაფერი და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ წვნელს ვახო იაგორაშვილს რომლის პერიოდშიც ვფიქრობ ჩემი შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოვავლინე და ასევე მინდა მადლობა გადაუხადო მამაჩემს რომელიც ფსიქოლოგიური თუ პროფესიონალური თვალსაზრისით გვერდში მედგა და მამხნევებდა ყოველთვის და მეუბნებოდა რომ ეს გამოვიდოდა და ამას შევძლებდით. რაც შეეხება დინამო თბილისს, მინდა წარმატებები უსურო ჩემპიონატში და ვიმედოვნებ რომ პირველ ადგილზე დაასრულებენ ჩემპიონატს და ასევე ვიმედოვნებ რომ ევროტურნირებზეც წარმატებით იასპარეზებენ და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო დინამო თბილისს ყველა იმ წუთისთვის რაც გავატარე ამ გუნდში და ასევე ძალიან დიდი მადლობა ხელმძღვანელობას, სამწვრთნელო შტაბს, ყველა იქ მომუშავე პერსონალს და რა თქმა უნდა ბიჭებს და გულშემატკივრებს, რომლებიც ცუდ თუ კარგ პერიოდში ყოველთვის გვერდგნენ და გვამხნევებდნენ.